კუნდალინი, ანუ ღვთაებრივი ენერგია, ღვთაებრივი მადლი არის სიცოცხლის ენერგია, რომელიც ხერხემლის ძირშია კონცენტრირებული. როდესაც ის იღვიძებს, იწყება ცნობიერების გაფართოება, ძლიერდება ინტუიცია, ემოციები იწმინდება და ადამიანი იწყებს საკუთარი რეალური ბუნების გახსენებას. ეს ენერგია ძლიერია. მისი მართვა ნიშნავს ბალანსს, მიწიერებას და სიყვარულს. არ არის საჭირო მისი ძალით გაღვიძება. კუნდალინი იღვიძებს მაშინ, როცა ამისთვის მზად ხარ. ენდე პროცესს, იზრუნე სხეულზე, იმუშავე ემოციებზე, შენში უკვე არსებობს ეს ძალა და როცა ის სიყვარულთან ერთიანდება, იწყება ნამდვილი ევოლუცია.